საღამომშვიდობისა. თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობა მედიცინის საათმა დაიწყო. დღევანდელ ეთერში დღევანდელი ეთერი მეან გინეკოლოგიაზე საუბარს დაეთმობა. როგორი უნდა იყოს ორსულობა იმისათვის, რომ წარმატებული და ჯანმრთელი ახალშობილი დაიბადოს. პირველი გადაცემის პირველი ნაწილი სწორედ ამ თემებზე საუბარს დაეთმობა, ხოლო მეორე ნაწილში ბავშვთა რეანიმაციაზე ვისაუბრებთ, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, რომ ფეხმძიმობა წარმატებული იყოს. აი ამ თემებზე გადაცემის პირველ ნაწილში თქვენს შეკითხვებს ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის სამედიცინო დირექტორის მოადგილე პროფესორი თემურ გაბაიძე უპასუხებს თქვენ შეკითხვებს. გადაცემის მეორე ნაწილში უკვე ნეონატოლოგიაზე, ახალშობილთა რეანიმაციაზე და მიმართულებით სამედიცინო დაწესებულების შესაძლებლობებზე ნეონატოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი გოჩა მახარაძე ისაუბრებს. თქვენ კი ტრადიციულად გაქვთ საშუალება დარეკოთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 69 25 და დასვათ თემის ირგვლივ სასურველი შეკითხვა. ვიდრე პირველ სტუმარს წარმოგიდგენთ, ვნახოთ სიუჟეტი. თუკი ახალშობილი მინიმუმ გესტაციის 37 კვირაზე დაიბადა, სანერვიულო არაფერი გაქვთ. 9 თვემდე 2 კვირით ადრე დაბადებული ბავშვი დროულია. აქ უკვე მთავარია მშობიარობა წარმატებული იყოს, ხოლო დაბადების შემდეგ ახალშობილს ფილტვი გაეხსნას. ამის შემდეგ კი ექიმების მიზანია ახალშობილი გადაციებისაგან დაიცვას და ეგრეთ წოდებული სითბური დაცვა უზრუნველყოს. ხდება ახალშობილის სრული დათვალიერება თავიდან ბოლომდე. შესაბამისად საჭიროების მიხედვით ხდება ჩარევა, თუ კი ამას საჭიროება მოითხოვს, მაგრამ ფიზიოლოგიური ჩვეულებრივი ახალშობილი პირდაპირ თავსდება დედის გულმკერდზე, რომ სითბური ჯაჭვი არ დაირღვას. პირველივე წუთებიდან აქვს დედასთან კონტაქტი კანით კანთან. ხშირად ისეც ხდება, რომ პატარა გართულებებით იბადება ან სხვადასხვა სახის პრობლემები დაბადების შემდეგ ეწყებათ. ასეთ დროს თანამედროვე მედიცინა მსოფლიო პროტოკოლებით ხელმძღვანელობს. ძირითადი გართულებები მოდის დღინაკ ახალშობილებს ძირითადად ეს არის რესპირატორული პრობლემები. ფიზიოლოგიურ ბავშვებთან ნაკლებად, დროულ ბავშვებთან ნაკლებად. როცა ეს რესპირაციული პრობლემები მიმდინარეობს ახალშობილებთან, რა თქმა უნდა, ყველაფერი პროტოკოლების გათვალისწინებით მიმდინარეობს ეტაპობრივად. გააჩნია სირთულეს, პრობლემის სირთულეს, იწყება ნაზალური სიპაპით, დახმარება საჭიროების შემთხვევაში, ლაბორატორიულად დადასტურებულ შემთხვევაში, ანტიბიოტიკებით მკურნალობა, ვენტილაციური მხარდაჭერა ჟანგბადით და აპარატით. ჩვილის ჯანმრთელობა არანაკლებაა დამოკიდებული ორსულობის მიმდინარეობაზე. იმისათვის, რომ გესტაცია წარმატებით დასრულდეს, მნიშვნელოვანია მომავალი დედა სამედიცინო დაწესებულებაში დროულად აღირიცხოს და გინეკოლოგის მითითებები ზუსტად შეასრულოს. ორსულობის სხვადასხვა ვადაზე გეგმიური ვიზიტები ზუსტად განსაზღვრავს იმ ღონისძიებებს, რაზეც დედადანაყოფი უნდა გამოიკულიოს. ორსული აღრიცხვაზე დგება, აუცილებლად უნდა დადგეს 10-დან 13 კვირის განმავლობაში, სადაც უტარდება შემდგომი ანალიზები, სისხლის ანალიზი, შარდის ანალიზი, სისხლის ჯგუფი რეზუსის განსაზღვრა C ჰეპატიტზე, B ჰეპატიტზე. შემდეგი ვიზიტი ხდება 18-დან 20 კვირაზე, სადაც ხდება ნაყოფის სიმაღლის გამოსავლენად ხდება ეხოსკოპიური გამოკვლევა, ეს უფასოა. შემდეგი ვიზიტი ხდება 30-დან 32 კვირის განმავლობაში, შემდეგი ვიზიტი 36 კვირაზე. ამ ხნის განმავლობაში, ამ პერიოდში, თუ გამოვლინდა რამე პათოლოგია ორსულობის მიმართ, ხდება დამატებითი ვიზიტები. იმ შემთხვევაში, თუ კი ექიმი გარკვეულ გართულებას გამოავლენს ან მასზე იეჭვებს, ვიზიტების სიხშირეს ექიმი გინეკოლოგი ინდივიდუალურად განსაზღვრავს. საღამომშვიდობისა, კიდევ ერთხელ ბატონო თემურ, მადლობა, რომ ხართ მედიცინის საათის სტუმარი. საღამომშვიდობისა, მოგესალმებით თქვენ და თქვენ მაყურებლებს. ლოგიკური ალბათ დავიწყოთ, ვიდრე ვთქვათ ქართულებებზე გადავალთ პირდაპირ. ალბათ დედებმა, მომავალმა დედებმა წინასწარ დაორსულებამდე ჩაიტარონ გეგმიური გამოკვლევები იმისთვის, რომ შემდგომ წარმატებულად დაიწყოს და დასრულდეს ფეხმძიმობა და რა თქმა უნდა შემდგომ ახალშობილიც იყოს ჯანმრთელი. რამდენად მნიშვნელოვანია ეს და გვაქვს ამის კულტურა? რა თქმა უნდა, ეს არის უმნიშვნელოვანესი, ამის კულტურა თანდათანობით ყალიბდება. თუ ადრე ეს პროცესი უბრალოდ შეფერხებული იყო და გარკვეული კატეგორიის ადამიანები, ქალბატონები აკეთებდნენ გათხოვებამდე სკრინინგს, გამოკვლევებს, ყველანაირ გამოკვლევებს, დღესდღეობით უკვე თანდათანობით ეს პროცესი მიდის ნორმალიზებისკენ და გათხოვების წინ, როგორც მამაკაცი, ასევე ქალბატონის ძალიან ბევრი რაოდენობა მოგმართავ ჩვენთან კლინიკაში და იკეთებს სხვადასხვა სავალდებულო გამოკვლევებს, რომელიც თვითონ რომ თვლიან სავალდებულო, რა თქმა უნდა, ეკვიმის ჩვევი. ეს იქნება. რა ტიპის გამოკვლევებია ხო, დიახ? ძირითადად იკვლევენ, თავის არც იციან, როცა მოდიან, თავის სისხლის ჯგუფიც არ იციან, სისხლის ჯგუფი, რეზუსი, ასევე ვირუსებზე, შიცი, C, B, ჰეპატიტი და ასე შემდეგ. ასევე ეხოსკოპიური გამოკვლევა.
შემდეგ გეგმავენ ორსულობას. ეს ტენდენცია მიდის დადებითისკენ, ალბათ მომავალში უფრო უკეთეს სურათს მივიღებთ. და როდესაც უკვე ფეხმძიმობა გვაქვს სახეზე, რა არის ის მაქსიმალური ვადა, როდესაც დედა უკვე უნდა იყოს აღრიცხვას? სასურველია, რა თქმა უნდა, ორსულობა იყოს დაგეგმილი ორსულობამდე უნდა კონდეს ქალბატონს ექიმთან ვიზიტი და ამის შემდეგ ორსულობის შემდეგაც ეტაპობრივად უნდა იყოს ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. რას იკვლევთ უპირველესად, უპირველეს ყოვლისა, როდესაც ქალბატონი მოდის, უკვე არის დაფეხმძიმებული, ძალიან ბევრმა იცის უკვე რომ დაფეხმძიმების დასაწყისში უნდა მიიღოს ფოლიუმის მჟავა, ეს გავრცელებულია, ეს ძალიან კარგი ტენდენციაა და სასიამოვნოა. თითქმის უმეტეს ქალბატონმა ეს ძალიან კარგად იცის. რისთვის არის ეს მნიშვნელოვანი? ეს მნიშვნელოვანია ნაყოფის ხერხემლის ჩამოყალიბებისათვის, ეს არის მსოფლიო პროტოკოლი, ყველგან ყველა ქვეყანაში ამას იღებენ, ეს უმნიშვნელოვანესია. ძალიან რამოდენიმე პრეპარატია ორსულ ქალბატონისთვის აუცილებლად მისაღები და ერთ-ერთია. დანარჩენი თუ ვინმე ექიმი ნიშნავს, ალბათ გარკვეული გართულების შემდეგ ან არ ჭირდება. ვიზიტის მოგმართავს ჩვენ კლინიკაში, სადაც ორსულთა მეთვალყურეობა ხდება სახელმწიფო დაფინანსებით 4 ვიზიტი. პირველი ვიზიტი 10-13 კვირის ვადაზეა. დადასტურებული ორსულობის შემდეგ იკვლევენ ვირუსების გამოკვლევას, C, B, შიცი, ასევე სისხლის ჯგუფი, რეზუსი, ერვე და ასე შემდეგ. აუცილებელია 12 კვირაზე ეხოსკოპიური გამოკვლევა დაუნის სინდრომის გამოსავლენად. შემდეგი ვიზიტი არის 18-20 კვირა. ამ შემთხვევაში ყველა ის გამოკვლევები, რომელიც ჩაუტარდა პირველ ვიზიტზე, განმეორდება გარდა ვირუსებისა და დაემატება სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული ეხოსკოპიური გამოკვლევა 30-32 კვირაზე და 36 კვირაზე. ყველა ეს ვიზიტი აუცილებელია, რომ ორსულმა მიიღოს თავის დროზე. გაწერილი არის გრაფიკი, აქვს თქვათ შესაბამისი ჩამონათვალი, დრო, რიცხვი, რაც ქალთა კონსულტაციის ექიმი ამას ორსულს აძლევს და თავის დროზე მოდიან მივესალმებით, რა თქმა უნდა, ეს პროცესი კარგად მიდის. ასევე თუ რამე გართულება მივიღეთ, აუცილებელი ხდება, რა თქმა უნდა, დამატებითი ვიზიტები, ეს ინდივიდუალურია, ბუნებრივია. რა თქმა უნდა, ინდივიდუალურია. აი ამ გართულებებზე ჩვენ უფრო გავავრცობთ. კი ბატონო, ველაპარაკობ. მაგრამ როდესაც ქალბატონი მოგმართავთ პირველად და დასტურდება ფეხმძიმობა, გარდა გინეკოლოგებისა, ვთქვათ, რა მიმართულების სპეციალისტები ერთვებიან? აუცილებელია პირველ ეტაპზე გინეკოლოგიის გარდა, მეანის გარდა ერთვება თერაპევტი ერთვება. საჭიროების შემთხვევაში, ძალიან ბევრ შემთხვევაში ერთვება ანგიოლოგი, მრავალ ნაყოფიანი ორსულობის ან ხანდაზმული ასაკის ორსულების შემთხვევაში საკმაოდ ბოლო პერიოდში გახსნიდა ვენების ვარიკოზული გაგანიერება. დიახ, ეს საკმაოდ დიდი პრობლემაა. აუცილებელი არის ანგიოლოგის კონსულტაცია, რომელიც ძალიან წარმატებულად ეს დარგი წარმატებულად მუშაობს ჩვენ კლინიკაში და გარკვეულწილად როგორც ჩვენ მეანები ამოვისუნთქეთ, ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ყველაფერს ჩვენ თანდასწრებით, ჩვენ პაციენტს, ჩვენ ორსულ დედას ჩვენ თვითონ ექიმთან მივყვებით, ვნახულობთ. ბუნებრივი რისკები მაღალია, ხო? ან ვარიკოზის დროს შეიძლება თრომბი განვითარდეს. რა თქმა უნდა, აპროვოცირებელია ფეხმძიმობა. ამისათვის არის სპეციალური დანიშნულება, სპეციალური მისაღები საშუალება, სპეციალური ლენტები, შემოსახვევები, ჩულქები და ასე შემდეგ. საკმაოდ კარგი ახალი, ვთქვათ, გაიდლაინები არსებობს ამისათვის, რასაც ორსული ქალები იყენებენ. რა ტიპის გართულებებმა შეიძლება იჩინოს თავი პირველ კვარტალში თუ შეიძლება ასე ითქვას ორსულობისას, ხო, ძირითადად პრაქტიკაში? ძირითადად ურჩივიან, რა თქმა უნდა, ორსულობის შენარჩუნებას, მოსალოდნელი აბორტი, ეს არის ყველაზე ძირითადი ფორმა. ხშირია აი ნაყოფის მოცილებების სხვადასხვა პრობლემების გამო. ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა ისე რომ თქვათ, რომ ეს არის ძალიან ხშირი, ამას ვერ ვიტყვით, მაგრამ საკმაოდ ბევრია, რა თქმა უნდა. რატომ ბატონთან რა ხდება? სტატისტიკისთვის შეიძლება არც ისე მეტია, მაგრამ იმ დედისთვის, რომელიც დიდი ხანია შვილს ელოდება ან ახალი ორსულია, მისთვის ეს არის 100%, ეს არის თავისთვის პრობლემა. ამისათვის მაგას აქვს ძალიან ბევრი მიზეზი. პირველი მიზეზი, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ინფექციური დაავადებებია. პირველ შემთხვევაში თუ მოხდა აბორტი პირველ ტრიმესტრში, მაშინ ნუ ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად ვიკვლევთ. ბატონ თემურ, ეს არის თქვათ ნაყოფის მოშორება თუ დაკარგვა ქალბატონების, რომლებიც პირველად ხდებიან დედები მეტწილად თუ მეორე და მომდევნო ორსულობის უპირველეს ყოვლისა, მაგას ეს არის ხანდაზმული ორსული ან ნაადრევი ორსული, ჭარბი, წონა. ძალიან მნიშვნელოვანია.
სხვადასხვა დაავადებები, როგორც გინეკოლოგიური დაავადებები, ასევე არაგინეკოლოგიური დაავადებები, სხვადასხვა ინფექციები. ეს ყველაფერი არის გარკვეული რისკ ფაქტორი. თუ მოხდა ქალბატონის ორი შემთხვევა, ორი ან მეტი შემთხვევა, აუცილებლად არის მაგამოკლებების საჭირო, ამისათვის თბილისში ერთადერთი სამედიცინო ცენტრში არსებობს სპეციალური გამოკვლევები, რომელსაც ასევე სახელმწიფო აფინანსებს და იქ ტარდება სრულფასოვანი გამოკვლევები სახელმწიფო პროგრამით. ახალშობილებსაც იკვლევთ ასევე მუცლადყოფნის პერიოდში, რა საშუალებებით ახორციელებთ ამას, როგორია თქვენი კლინიკის პრაქტიკა, შესაძლებლობები და ზოგადად მედიცინის. ახალშობილებსაც ვიკვლევთ უპირველეს ყოვლისა თუ აქვს რისკ ჯგუფი გენეტიკური ფაქტორი გამოკვლევა უფრო გამოკვლევებია სხვადასხვა ტესტებით, ასევე გენეტიკური გამოკვლევა ტარდება, ასევე ნაყოფის კარდიოლოგიური გამოკვლევა, კარდიოეხოსკოპიული გამოკვლევა ტარდება, ეს ყველაფერი საშუალებას გავაძლევს, რომ ნაყოფის დათვალიერება 18-22 კვირის ვადაზე, ეს ყველაფერი საშუალებას გვაძლევს მაქსიმალურად შემცირდეს და გამოირიცხოს პათოლოგიები, ან თუ აღმოჩენილი იყოს იმ პერიოდში, როდესაც შეიძლება რაღაცი ჩარევა. ყოველ შემთხვევაში ან ჩარევა იმისათვის, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ და უფრო ჯანმრთელი ახალშობილი მივიღოთ, ან შესაძლებელი იყოს თქვა ნაყოფის მოცილება ეს 22 კვირის ვადაზე. ყოველივე აქედან 22 კვირის შემდეგ მათი ნაყოფის რაოდენობა ამ სკრინინგებმა მოგვცეს საშუალება ის, რომ საგრძნობლად შემცირებულია არა მარტო რეგიონში, მთელ საქართველოში. პლაცენტური უკმარისობა არის ესეთი ტერმინი, მე გინეკოლოგები ხშირად ვსვამთ ხოლმე ამ დიაგნოზს, რა ტიპის გართულება არის და როგორ ებრძვით ამას? არა, პლაცენტურის უკმარისობა, ეს შეიძლება იყოს ისეთი გართულება, რომელიც შეიძლება არაფერიც არ იყოს, ძირითადად ყველა დაავადებას, როდესაც პლაცენტის სხვადასხვა კალციფიკატები, ჩანართები აქვს, ან პლაცენტის ინფარქტია, ყველა ამას ეძახის პლაცენტარ უნაკლებობანობას, მაგრამ ამას უნდა ძალიან დაკვირვება, დიაგნოსტირება. უპირველეს ყოვლისა ის, რომ ჩვენ უნდა დავაკვირდეთ 30 კვირის შემდეგ ნაყოფის ზრდაგანვითარებას. თუ ზრდაგანვითარება მიდის ნორმალურად და ძალიან ხშირ შემთხვევაში არავითარი მკურნალობა არ ჭირდება მას, ძალიან ხშირ შემთხვევაში ორსულობა მიდის ნორმალურად და შობიარობს ნორმალურ. ამ დროს არ არის თქვა ამ პლაცენტის უკმარისობის დროს ნაყოფს არ ექმნება რაიმე ტიპის საფრთხე მის სიცოცხლეს. თუ ნაყოფს შეექმნა რაიმე ტიპის ეს არის ზრდაგანვითარებაში ჩამორჩება, ჩვენ ორსულობის თქვა 30 კვირის შემდეგ, როდესაც შეიძლება მივიღოთ ნაყოფი და გადავარჩინოთ, მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი მეორე ეტაპზე ჩვენი კოლეგა იქნება თქვენთან სტუდიაში, რეანიმაციის განყოფილება საკმაოდ მაღალკვალიფიციურია, თანამედროვე სამედიცინო აპარატურით არის აღჭურვილი და ეს ყველაფერი გვაძლევს საშუალებას, რომ უფრო პატარა ვადის ორსულებს, უფრო დაბალი წონის ბავშვების გამოყვანაც მოხდეს გადარჩენა. რა თქმა უნდა, გადარჩენა. და რამოდენიმე ხნის განმავლობაში, 3-4 კვირის განმავლობაში ხდება ნაყოფის წონის დაკვირვება, თუ წონა და სიმეტრიულად მიდის, მაგრამ სიმეტრიული ჩამორჩენა შეიძლება გენეტიკური ფაქტორიც იყოს, სულ არ იყოს ეს პლაცენტარული უკმარისობა და ბავშვი შეიძლება დაიბადოს, თქვა შეიძლება უფრო დაბალი წონის, მაგრამ სრულიად ჯანმრთელი ეს სულ სხვა რაღაცაა, მაგრამ თუ რამოდენიმე 3-4 კვირის განმავლობაში არ მოხდა ნაყოფის და არ მოიმატა არავითარი წონის არც ერთი, შეიძლება ძალიან ცოტა რაოდენობით, ჩვენ უნდა მოამზადოთ, რომ რაც შეიძლება მალე დავამთავროთ ორსულობა, რა თქმა უნდა, ყველაზე ხელსაწყლე გზითაა. უმეტეს შემთხვევაში, ასეთ შემთხვევაში კეთდება საკეისრო კვება. ჭარბწყლიანობა და ეგრეთ წოდებული ნაწიბურების საშუალოსნეზე ეს რამდენად რთული შემთხვევაა? ჭარბწყლიანობა, გარკვეულად არის რაღაც ინფექციაზე დამოკიდებული, ზუსტად ის ინფექცია უპირველეს ყოვლისა, როდესაც ორსულობის დასაწყისში ჩვენ ვიკლებთ უპირველეს ყოვლისა ქალბატონებს და ყველაზე პირველი გამოკვლევა დაგვიანებულიც რომ მოვიდეს აგრესვაზე შარდის ბაქტერიოლოგიურ გამოკვლევას ვადგენთ იმისათვის რომ ნახოთ თუ რაიმე სახის მიკრობი აქვს თუ არა. ძირითადად ჭარბწყლიანობა გამოწვეულია სხვადასხვა ინფექციებით. რაც შეეხება ნაწიბურებს, ნაწიბურები უკვე საკმაოდ ბევრია, იმიტომ რომ საკეისრო კვეთების რაოდენობა ჩვენ ქვეყანაში რა თქმა უნდა ძალიან მაღალია. და ძალიან ხშირად მოდიან ქალბატონები, რომელიც იკეთებენ მესამეჯერ, მეოთხეჯერ ან მეხუთეჯერ საკეისრო კვეთას. თუ ადრე ეს იყო მიუღწეველი, ახლა ეს ამის პრობლემაც არ არსებობს, იმიტომ რომ
მედიცინა უფრო წინ მიდის, ახალი ტექნოლოგიები შემოვიდა, ახალი საკერავი მასალა შემოვიდა, რომელმაც ფაქტიურად გადატრიალება მოახდინა ბოლო 20 წლის განმავლობაში. გამოიყენება, თქვათ, ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალში, აი გააქვთ აი ეს აღჭურვილობა თანამედროვე, რითაც თქვათ, ქალბატონებს უფრო გაუმარტივებთ ამ გესტაციის პერიოდს და უსაფრთხოდ იგრძნობს პაციენტი თავს. ბათუმის საერთაშორისო საუნივერსიტეტო კლინიკაში ყველა სახის თანამედროვე აპარატურა, როგორც ლაბორატორიული გამოკვლევა, ასე მაღალ ტექნოლოგიურ გამოკვლევა, სხვადასხვა ყველაფერი არის უახლოესი ტექნოლოგიით და ყველაფერია იმისათვის, რომ არა მარტო დედა და ბავშვი იყოს კარგად, ნებისმიერი შემოსული პაციენტი იყოს ჯანმრთელი გასული ჩვენ კლინიკიდან. ჩვენი უპირველესი მოვალეობაც ეს არის და ჩვენთვის უპირველესი არის ხარისხი მაქსიმალურად ხელი უნდა შევუწყოთ სხვადასხვა პათოლოგიით შემოსულ ადამიანებს, რომ მივცეთ, გავცეთ მაქსიმალურად ის, რაც გვაქვს სამედიცინო აპარატურის გავცეთ ექიმების, კარგი ექიმების გამოყენებით, გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ადამიანმა მიიღოს ის რა მოლოდინებიც ჰქონდა ჩვენ კლინიკაში შემოსვლამდე. საკეისრო კვეთებზე ვსაუბრობდით და გარდა თქვათ ნაყოფის ზრდაში ზრდაგანვითარების პრობლემებსა კიდევ როდის არის ნაჩვენები საკეისრო კვეთები? საკეისრო კვეთების ჩვენებები იგივე ვირუსები შეზღუდულია, ვირუსები ჩვენება შეიძლება იყოს გამონაკლის შემთხვევაში, ვთქვათ, ციტომეგალოვირუსის გამწვავება თუ არის ორსულობის ბოლოს ან ორსულობამდე 4-5 კვირით ადრე, 6 კვირით ადრე გამწვავებული ციტომეგალოვირუსი შეიძლება იყოს შიცი, აივი ინფექცია, რომელიც არ არის რამკურნალები ორსულობის განმავლობაში და ამ ვირუსის ტიტრი არის ძალიან მაღალი. ამ შემთხვევაში შეიძლება გაკეთდეს საკეისრო კვეთა და ასევე მესამე არის ჰეპატიტისა და შიცის ერთად ყოფნა. ეს ამ შემთხვევაში აუცილებელია საკეისრო კვეთა, მოწოდებულია რომ საკეისრო კვეთით ბავშვზე გადაცემის რისკი მცირდება. მაყურებელი ყავს სატელეფონო ხაზზე ბატონო თემურ უპასუხო და გავაგრძელებთ საუბარს. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. გამარჯობათ. მოგესალმებით. ვარ ორჯერ ნაკეისრალი. დიახ. და უკაცრავად ამაზე და ქმათან ურთიერთობის დროს მტკივა საშულოსნო. მივედი ექიმთან, მითხრეს რომ გაქვს ოდნავ ანთება. მაგრამ კურნალობის შემდეგაც არანაირი შედეგი არ არის და რომ გამცეთ პასუხი რამე საშიში დაავადებაა თუ ესე უბრალოდ პირველი ბავშვი მკვდარი ნაყოფი ამომიყვანეს და გასული 11 წელი, შემდეგ 3 წლის შუალედის შემდეგ გამიჩნდა მეორე და გასულია მეორე ნაკეისრალზე 6 წელი. მაინტერესებს რამე სერიოზული პრობლემა ხომ არა მაქვს საშულოსნოზე. მადლობა ზარისთვის. სერიოზული პრობლემა არ უნდა გქონდეს, მაგრამ რადგანაც ქალბატონი უჩივის, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მოგმართოთ ჩვენ სამედიცინო კლინიკას და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად კარგი სწორი მიდგომით თქვენი ის პრობლემა, რომელიც თქვენ გაქვს, რა თქმა უნდა შემაწუხებელია, შეგიმსუბუქოთ. მადლობა. კისტები არის ძალიან ხშირი შემთხვევა ქალბატონებში, რამდენად სარისკოა იგი ფეხმძიმობის პერიოდში და ხშირად კეთდება ხოლმე ოპერაციები, ხდება ამოკვეთა ამ კისტოვანი წანაზარდების, რამდენად მაღალკვალიფიციურად ტექნოლოგიები რამდენად დაიხვეწა და იყენებთ ამას ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალში და არის უსაფრთხო იგი ამ ტექნოლოგიების და აპარატურის გამოყენებით. რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში ახლა ჩვენ კლინიკაში ყველა ეს ოპერაცია, რასაც კისტა ქვია, რა თქმა უნდა, ლაპარასკოპიული მეთოდით კეთდება და ეს არის ყველაზე უახლოესი მეთოდი. საშუალებას აძლევს პაციენტს მაქსიმალურ მოკლე დროში, ცოტა ტრამვით მიაღწიოს იმ შედეგს, რომელიც თუ თავისთვის სასურველია. ძირითადად ახლა ძალიან ბევრია ეს კისტები, უმეტეს შემთხვევაში კისტის ძალიან ცუდობაც გაზვიადებულია, არსებობს ისეთი კისტები, რომელიც გამოჩნდება, მერე გაქრება, ამ შემთხვევაში არაფერი არ ჭირდება. სამწუხაროდ ახლა პაციენტების მიდგომაც და ბევრი ექიმის მიდგომაც არასწორია ამაში. ეს არაა დიდი კატასტროფა, მაგრამ შეიძლება კისტა უცებ აღმოჩნდეს ძალიან ცუდი. ამ შემთხვევაში მაქსიმალურად შეიძლება მშობიარობის პროცესი, ფიზიოლოგიური მშობიარობის პროცესი ხელი შეუშალოს ან მკურნალობა ამ ორსულობის პერიოდში. არ ჭირდება ორსულობის განმავლობაში მკურნალობა, თუ არ აწუხებს, თუ შეაწუხებს, შეიძლება საოპერაციო დარჩეს ორსულობის პერიოდში. ეს არის იშვიათი. ამ ბევრჯერ ყოფილა, რომ საკეისრო კვეთის შემდეგ გაგვიკეთებია. ექიმის მეთვალყურების ქვეშ უნდა წარიმართოს ორსულობა, ეს ძალიან დიდი კატასტროფა არ არის, მაგრამ თუ ექიმის მეთვალყურება იქნება სწორი,
მაქსიმალურად იმ დროში ჩაერევა ექიმი, როდესაც არის ჩასარევი. ძალიან ბევრ შემთხვევაში არ ჭირდება შარევი. ვირუსებზე ვსაუბრობდით და აუცილებლად უნდა გკითხოთ, ხასიათდება თვითნებური აბორტები, თვითნებურად მუცლის მოშლით. შენარჩუნების საშუალებები რამდენია? წოლითი რეჟიმები, მაგრამ გარდა წოლითი რეჟიმებისა თუ არ რაღაც დამხმარე საშუალებები, რითაც დედა შეძლებს ამ ნაყოფის შენარჩუნებას და როგორია ხო თანამედროვე მედიცინა, როგორ ებრძვის ამას? თუ ახლა ვირუსი არის გამწვავების ფაზაში და ორსულობის განვითარება მოხდა იმ განაყოფიერების პერიოდში დაემთხვა ვირუსის გამწვავება, გარკვეულ გავლენას ახდენს ნაყოფის განვითარებაში. მაგრამ თუ ეს ვირუსები არის ქრონიკული მატარებელი, ტიტრები არა აქვს მაღალი, არავითარი მკურნალობა მაგას არ ჭირდება და შეიძლება ორსულობის მიყოლა ნორმალურად და არავითარი ზედმეტი მკურნალობით. პრინციპში ვირუსებს უნდა უმკურნალოთ, როდესაც ეს არის გამწვავებული. თუ არის ქრონიკული იქნება ქრონიკული, იმიტომ რომ ვირუსის თუ ორგანიზმში შევიდა, მისი მორჩენა დღესდღეობით არავითარი გზით შეუძლებელი. აუცილებლად ვიდრე ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილს დავასრულებთ და ამ მიან გინეკოლოგიაზე საუბარს უნდა გკითხოთ, როგორი უნდა იყოს მშობიარობის შემდგომი პერიოდი, რა ინტენსივობით უნდა მოგმართოთ პირად ექიმს მიმართოს ქალბატონმა, იმიტომ რომ ბუნებრივი არსებობს როგორც საკისრო კვეთის შემდეგ, ალბათ ფიზიოლოგიური მშობიარობის შემდგომაც გარკვეული რისკები. რა თქმა უნდა, მელოგინე არ არის ავადმყოფი, ჩვენ მაგას მე ვეძახით მელოგინეს, ლოგინობის ხანა ძლდება 42 დღეს სამედიცინო თვალსაზრისით ამ ხნის განმავლობაში ჩვენ ფორმა 100-ში ეგრეთ წოდებულში იმ დოკუმენტში რომელსაც ვაძლევს გაწერილია ის მედიკამენტები, მედიკამენტი ფაქტიურად არ არის საკისრო კვეთის შემდეგ ხდება ანტიკოაგულენტების მიცემა სხვადასხვა რისკ ჯგუფის პაციენტებზე, თუ მაღალი რისკის ჯგუფია უფრო მეტი ხნის განმავლობაში, თუ საშუალო უფრო ცოტა, დაბალ რისკზე უფრო ცოტა და ასე შემდეგ. მეთვალყურეობა უნდა გაკეთდეს ჩვეულებრივ ფიზიოლოგიურ შემთხვევაში მშობიარობიდან ძირითადად მე-6 დღეს ვაკეთებ და ლოგინობის ხანის დასრულების შემდეგ. ჩვენ კლინიკაში გვაქვს ასეთი პრაქტიკა, რომ ძალიან ხშირად გვაქვს პაციენტთან ურთიერთობა, არა მარტო თვითონ პაციენტი მოდის ჩვენთან, ჩვენც ხშირი სატელეფონო საუბარს ვაკეთებთ პერიოდულად, როგორც ახალშობილთა ექიმი ნეონატოლოგი, ასევე მეანგინეკოლოგი ერთობლივად იწყებენ, გარკვეული დრო გვაქვს ამისათვის გამოყოფილი და ყოველდღიურად იმ პაციენტებს, იმ მელოგინებს, რომელიც ძალიან ბინაღზე გაწერილი, ჩვენ რა თქმა უნდა კონტაქტი გვაქვს, მაქსიმალურად ბეკონტაქტებით, ბევრს ჭირდება რჩევადარიგება, რომელიც შეიძლება არაფერიც არ იყოს, თქვათ საგანგაშო, მაგრამ მაინც აუცილებელია პრევენციისთვის. არის ის გარკვეულწილად ვასწავლეთ, ვის უნდა მიმართოს, როგორ და მიმართოს. მე მოვუწოდებ, რა თქმა უნდა, ყველა დედას ითანამშრომლოს ექიმთან, ყავდეს ის ექიმი, ვისიც ჯერა და არის ცვალონ რა თქმა უნდა, ეს ნდობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ექიმები და ეს ძალიან ცუდია. ასევე ყოველ მელოგინე ქალბატონს ვეუბნებით, რომ შვილი მიიყვანოს იმ ექიმთან, ვისაც ენდობა და ყავდეს ერთი ექიმი, რომ ამ ექიმმა იცოდეს მისი ახალშობილის ყველაფერი. მაყურებელი ყავს ბატონ თემურ, გავაგრძელოთ კიდევ საღამოს მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. მოგესალმებით. არის მის თქვენი ხმა სამწუხაროდ თუ შეიძლება? დიახ. გესმენთ ბატონო? რა თქმა უნდა, გისმენთ. დიახ, სამშვიდობისა, ბატონ თემურთან მაქვს ესეთი კითხვა, 6 წლის წინ მარ მისი ნაკეიცრალი, მას შემდეგ 4 წლის განმავლობაში არ ყოფილა არანაირი ორსულობა, შემდეგ ორჯერ იყო ორსულობა და ორივეჯერ იყო ანემბრიონია. და ეხლა როგორ მოვიქცე 4 თვე გავიდა მეორე ანემბრიონის შემდეგ. როგორ მოვიქცე, შეიძლება მივმართო მას და მოგბრძანდით ჩვენ კლინიკაში გენერალ აბაშიძის 114-ში ყოველდღე მუშაობთ ფაქტიურად დილიდან საღამომდის და ნებისმიერ დროს მოგბრძანდით ჩვენ მაქსიმალურად ვექცევით მოგცეთ სწორი რჩევადარიგება. და ვიდრე რეკლამაზე გავალთ, რომ გააცნოთ ჩვენს მაყურებელს როგორია თქვენთან პირობები სამშობიარო განყოფილებაში, რა პირობებში უწევთ, თქვათ, ამდენს კომფორტულია მათთვის ეს პალატა, ახალგახსნილი ჰოსპიტალია, ბუნებრივად საკმაოდ ბევრი პაციენტი ვნახე მე თქვენთან, მაგრამ მაინც ალბათ ცნობადობა ჯერ კიდევ არ არის ესეთი, გამომდინარე იქიდან, რომ არის ძალიან ახალი ჰოსპიტალი. ძალიან კარგია რომ სერვისს თავაზობთ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია რომ გაიხსნა კიდევ ერთი სამედიცინო კლინიკა ქალაქ ბათუმში. ეს სამედიცინო განვითარებას რეგიონში ხელშეუწყობს და თუ ვინმე შემოუნდება შემდეგში კლინიკის გაკეთება, ეცდება რომ უფრო უკეთესი გააკეთოს. ან კონკურენცია ბუნებრივია კარგია. აზრიც არ ქონდეს. კონკურენცია ძალიან მნიშვნელოვანია. კონკურენცია უნდა არსებობდეს, ჯანმრთელი კონკურენცია.
ჩვენ მზად ვართ ამისათვის და ამიტომ არის ჩვენი კლინიკა თავიდანვე გაკეთებული, რომ მაქსიმალურად ხარისხიანად გაკეთდა ყველაფერი. მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ყველა ექიმი, რომელიც იქ მუშაობს, ყველაფერი გააკეთონ იმისათვის, რომ პაციენტებს უმკურნალონ ხარისხიანად. რაც შეეხება სამეანო მიმართულებას, სამეანო გინეკოლოგიის მიმართულებას, ამ მიმართულებაში ფაქტიურად ყველა სამედიცინო აპარატურა არსებობს ძალიან კარგი კომფორტი როგორც პაციენტებისათვის, ასევე ექიმებისათვის და საშუალო მედპერსონალისათვის. ექიმების იმიტომ უსვამდა საშუალო მედპერსონალს ხაზს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თუ კომფორტულად გრძნობს თანამშრომელი სამსახურში მოსვლა უხარია და აქვს ყველაფერი იმისათვის, რომ იმუშაოს, ის არის ბედნიერი და ბედნიერი ადამიანს შეუძლია უფრო კარგად მუშაობა და უფრო მეტი საქმის გაკეთება, ვიდრე ვთქვათ სხვა შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თემურ, რომ იყავით ჩვენ გადაცემის სტუმარი, იძულებული ვარ ჩვენ ფორმატიდან გამომდინარე დაგემშვიდობოთ. ნახვამდით, დიდი მადლობა. მედიცინის საათში რეკლამის დროა გადაცემის მეორე ნაწილში ნეონატოლოგიაზე, ანუ ბავშვთა რეანიმაციაზე ვისაუბრებთ. გადაცემის სტუმარი იქნება ნეონატოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი გოჩა მახარაძე. დაგველოდეთ. მედიცინის საათი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. გადაცემის მეორე ბლოკს ნეონატოლოგიაზე საუბარს ვუთმობთ. სტუდიის სტუმარია ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის ნეონატოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი გოჩა მახარაძე. თუ კი გაქვთ სასურველი თემის ირგვლივ დასხვა თქვენთვის სასურველი შეკითხვა, დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 69 25. დიდი მადლობა ბატონ გოჩა, რომ დაგვითმეთ დრო მძიმე სამუშაო დღის შემდეგ. ახალშობილებში ალბათ ყველაზე დიდი და მთავარი პრობლემა არის დღენაკლულობა. რომ იბადება რაღაცა ვადაზე ადრე პატარა. როდის ითვლება რა ვადაზე გესტაციის რა პერიოდზე დაბადებული ბავშვი ითვლება დღენაკლულად და როდის ნორმალურად? ნორმალურად ითვლება ყველა ახალშობილი. ბუნებრივად 9 თვის, სრული 9. ადრევად გაჩენილად ითვლება 37 კვირამდე ნაკლები გესტაციის. თუმცა მაგ ნაწილშიც არსებობს ესეთი ეგრეთ წოდებული სუბუქი დღენაკლები 33-34 კვირის დან 37 კვირამდე და უფრო მძიმე ხარისხის, რომელიც 33 კვირის ქვემოთაა. არის ძალიან ღრმა დღენაკლები 28 კვირის ქვემოთ, იმიტომ ჩვენი კანონმდებლობა დღესდღეობით უკვე ცოცხლად ჩობიარეს თვლის 22 კვირი და 1 დღეც კი. ეს არის 500 გრამიანი ახალშობილი პრინციპში. ძალიან ბევრი მიზეზი გადაცემის პირველ ნაწილში ბატონ თემურთან ვისაუბრეთ, რა შეიძლება და ყოფილიყო ამ ნაადრევი მშობიარობის გამოწვევის მიზეზი და მათ შორის თქვათ ნაყოფის ზრდის შეფერხება, გეგმის ზომიერზე უფრო ნაკლებად. კიდევ რა შემთხვევაში იღებთ გადაწყვეტილებას, რომ თქვათ დაიბადოს დღენაკლული ახალშობილი და შემდგომ მოთავსდეს ინკუბატორში? ახალშობილი, რომელსაც დედასაც აქვს პრობლემები, პრინციპში დიდი რისკი იმის არის, რომ ნაადრევად მოივლინოს ქვეყნიერებას დედასთან, დიდი თათმასაში არის ინფექციური გართულებები, რომელიც განაპირობებს ნაადრევ მშობიარობას, სხვადასხვა სტრესებიც ასევე არის. თუ კი თქვენ ახსენეთ ტერმინი როგორც ახსოვს პლაცენტარული უკმარისობა და ამ შემთხვევაში თუ კი ნაყოფის დავეღარ ხდება და შესაბამისად ძალიან ჩამორჩება თავის გესტაციურ საქმეს, უკვე მიიღება გადაწყვეტილება მშობიარობის დასრულების შესახებ, ან და პრინციპში შეიძლება ეს სპონტანურადაც მოხდეს. საკმაოდ ხშირია ესეთი შემთხვევებიც. წონა არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ბუნებრივია. გამომდინარე იქედან, რომ არის თქვა წონაში ნაკლები ვერ მიაღწიეს სასურველ, ვერ გაიზარდნენ იმ ზღვრამდე. ეს დამატებით კიდევ ალბათ ბუნებრივია ცალკე გართულებებს იწვევს ახალშობილებში. ძირითადად რა პრობლემებს უქმნის მათ და რამდენად საშიშია ეს მათი სიცოცხლის უნარიანობისთვის? ნამდვილად ორსულობის ყველა ვადას შესაბამისად გარკვეული განვითარება ახალშობილის შესაბამისად მცირეწონიანი ახალშობილი არ არის უბრალოდ პატარა ახალშობილი სრულ წონიან ახალშობილთან შედარებით. მას გარკვეული პრობლემებიც ახლავს, ძირითადად ეს არის მორფოფუნქციური უმწიფობა ყველა ორგანოზე. პირველ პლანზე რა თქმა უნდა სუთქვასთან დაკავშირებული საკითხები მოდის, სუთქვითი უკმარისობა, ანუ რესპირაციული დისტრესი და შემდგომ მასთან დაკავშირებული სხვადასხვა პრობლემები. თუმცა დღევანდელი მედიცინა, დღევანდელი ნეონატოლოგია და მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენი კლინიკა აღჭურვილია იმისათვის, რომ
ნებისმიერი წონის ახალშობილს გაუწიოს ადეკვატური დახმარება. იგულისხმება, რა თქმა უნდა, 500 გრამის ზემოთ. ეს ის წონა და ეს გესტაცია 22 კვირა პლუს დღეებით, რომელიც ითვლება ცოცხალ მშობიარეს. ბუნებრივია დღენდაკვლილი ახალშობილი თავსდება ინკუბატორში. ეს რამდენად მიახლოებულია იმ ბუნებრივ გარემო პირობებთან, როგორც არის თქვა მოცლადყოფნის პერიოდში ახალშობილი და აი აქვს თუ არა მნიშვნელობა, რამდენად თანამედროვეა და თქვა შეესაბამება ის მოთხოვნებს. აი ეს ინკუბატორები და რამდენად აღჭურვილია ხო თქვენი ჰოსპიტალი ამ კუთხით. ინკუბატორს პრინციპში კაცობრიობა ხმარობს უკვე თითქმის რაღაც 60-70 წელიწადია დაწყებული პრიმიტიული გამათბობლიდან გადავიდა სუპერ თანამედროვე და მაღალ ტექნოლოგიურ მოწყობილობად, სადაც ყველაფერს ექცევა ყურადღება განათებას, ხმაურს, ტემპერატურის შენარჩუნებას, ტენიანობას, რომ მაქსიმალურად ის კომფორტი შექმნათ, რაც ახალშობილს აქვს საშვილოსნოში. თუმცა, რა თქმა უნდა, სუნთქვასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, სხვა დახმარება ჭირდება, ეს კონკრეტულად ინკუბატორზე მიმული თემა არ არის. ინკუბატორი ეს არის გარემო, რომელიც ჩაუნაცვლებს დღენაკ ახალშობილს იმას, რაც მას უნდა კონდეს ბუნებრივად დედასთან. მათ შორის სითბო, ტემპერატურა, ტენიანობა, სიმშვიდე, სიწყარი. ამას ყველაფერს მნიშვნელობა აქვს, ინკუბატორისთვის მნიშვნელობა აქვს, თუნდაც იმ ხმაურის დონეს, რომელსაც გამოცევს მასში მომუშავე მოწყობილობები. ამიტომ ჩვენი ჰოსპიტალს ჰქონდა ეს მიმართულება, რომ ყველაფერი ყოფილიყო ახალი, თანამედროვე და ასე ვთქვათ, გამოცდილი აპარატურა, რომელიც საუკეთესოდ ითვლება მსოფლიოში და ზუსტად ესეთი თანამედროვე აპარატურა გვაქვს. ეს რა თქმა უნდა შეიძლება გარეგნულად არანაირად თვალშისაცემი არ იყოს, განსხვავებული არ იყოს, მაგრამ მუშაობისთვის, რომ შემდგომ ეს ბავშვი არა მხოლოდ გადარჩეს, არამედ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მივაყენოთ მას, ასე ვთქვათ, მისთვის შეძლებად არაბუნებრივ გარემოში ყოფნისას ნამდვილად გათვალისწინებულია. რაც შეეხება სუნთქვითი დახმარების სხვადასხვა ფორმა არსებობს, ელემენტარული დამატებითი ოქსიგენაციიდან დამთავრებული მაღალსიხშირიანი ვენტილაციით, რისთვისაც ასევე მზად ვართ. ესეც აპარატურაც შესაბამისი არის შეძენილი. რა თქმა უნდა და ეს თემა სურფაქტან თერაპიასთან ასევე მოგვარებულია ჩვენს კლინიკაში. ზოგადად ეს საკითხი სახელმწიფოსაც მოგვარებულია ამ ეტაპზე, საკმაოდ კარგად აქვს გადაწყვეტილი ნეონატოლოგიის დაფინანსების და უზრუნველყოფის საკითხი. თუმცა კერძო ინიციატივები ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკითხში. რა თქმა უნდა, გეთანხმებით. დღენდაკვლილი ახალშობილების ერთ-ერთი ქართულება გულთან დაკავშირებული პრობლემებით. ძირთადად რატომ ვერ ასწრებს გული ჩამოყალიბებას თუ თქვათ გარემო პირობებთან უჭირ შეგუება ან დაკავშირება ერთმანეთს არტერიებს თავის ქალწინებას და შემდეგ. ესე იგი, გულთან დაკავშირებული პრობლემები, შესაბამისად ამ პრობლემების კი არის საკმაოდ ხშირი გართულება, თუმცა ამ პრობლემების გარკვეული პრევენცია ხდება. ორსულობის პერიოდში ყველა ქალს უკეთდება რამდენიმეჯერ ეხოსკოპია და კარგი ეხოსკოპისტი ან ადგენს ან ეჭვი მაინც შეაქვს, რომ არის გარკვეული პათოლოგია, შესაბამისად მისი გადამოწმება შემდგომ უკვე ხდება სპეციალიზირებულ კარდიოლოგიურ კლინიკაში და დაბადებისას უკვე გარკვეულწილად მომზადებული ხდებით ამ სიტუაციას, როცა ლაპარაკია გულის სერიოზულ მანკებზე, თანდაყოლი მანკებზე. თუმცა არსებობს ახალშობილისთვის, ძირითადად დღენაკლისთვის დამახასიათებელი პრობლემები, ამას ცოტა სხვა ტერმინი აქვს, ფეტალური სისხლის მეოქცევის შენარჩუნება, რომლის მართვა შესაძლებელია ან მედიკამენტოზური, თუ არა და მაშინ ოპერაციული გზით. ესევე სპეციალიზირებულ კლინიკაში. აქაც გვეხმარება ის, რომ დიდი ხანია უკვე დაინერგა სკრინინგ პროგრამა და ყველა ახალშობილს უკეთდება სკრინინგი გულის თანდაყოლილი მანკების გამოსავლენად. საჭიროების შემთხვევაში თუ ეს
კითხვის ნიშანი გაჩნდა ხო არ არის რაიმე მანკი ადგილზე არის ეხოსკოპიური კვლევის საშუალება და მას ვაკეთებთ ჩვენ კლინიკას ერთ-ერთი სერიოზული მიმართულება აქვს კარდიოლოგიური მიმართულება პროფილია ძირითადი ხო და შესაბამისად ამ თვალსაზრისით ყოველ შემთხვევაში კვლევისა და დიაგნოსტირების თვალსაზრისით პრობლემას ნამდვილად არ განვიცდით. ეს ეხება როგორც რეანიმაციულ ნაწილს, ანუ ინტენსიურ ნაწილს, ისევე ჩვეულებრივ ფიზიოლოგიურ ახალშობილსაც, ასეთი ახალშობილი ამ სკრინინგის გარეშე არ გადის კლინიკიდან. დიდი რისკია ინფექციების განვითარების ახალშობილებში, რატომ ეს არის მხოლოდ ღენაკლული ბავშვების პრობლემა თუ შეიძლება ჯამრთელ ჩვეულებრივად 40 კვირიან ახალშობილსაც განუვითარდეს და რა ტიპის ვირუსებზე აქ ძირითადად საიდან ხვდება? ერთია რომ შეიძლება დედა იყოს ინფიცირებული, მაგრამ ისინი დაბადების შემდგომაც იძენენ ხოლმე ხშირად ამას. ზოგადად გესტაციური ასაკი ზუსტად არ არის განმაპირობებელი იმისა, ინფექციის თვალსაზრისით ეს ბავშვი რისკის ქვეშ მოხვდება თუ არა. რა თქმა უნდა, პირველხარისხოვანი პრობლემა არის დედასთან განვითარებული საკითხები, დედის ინფექციური სტატუსი ზოგადად და შემდგომ ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობა. პატარა რომელიც ავად არის, რა თქმა უნდა, მისი იმუნიტეტი სრულფასოვნად ვერ პასუხობს, ვერ უძლებს გამოწვევებს, რომელიც უხვად შეხვდება შემდგომ ცხოვრებაში. რაც შეეხება პრობლემას, რომელიც არსებობს შიკაგოს სპიტალური ინფექცია, რომელიც ასევე ზუსტად ავადმყოფი ბავშვისთვის ძალიან პრობლემატური ხდება, მაქსიმალურად ვცდილობთ ამის პრევენციას და უმაღლეს დონეზეა. რას გამოიყენებთ? აი, როგორია პრევენცია? პირველ რიგში ინდივიდუალური საშუალებები, ახალშობილის მოვლის ინდივიდუალური და ერთჯერადი ყველაფერი ის რაც ეხება ასე ვთქვათ კურნალობას პერსონალის ასე ვთქვათ გაზდა ამასთან დაკავშირებით ჩვენი პირველ რიგში ეგდნები არიან მაღალკვალიფიციური ეგდნები ყველა მათგანს აქვს ინტენსიური საკმაოდ ხანძლივი გამოცდილება და სპეციალურად ნეონატოლოგიის მიმართულებით სპეციალიზირებული ეგდნები რა თქმა უნდა ეგდნები რომელსაც აქვთ ახალშობილთა ინტენსიურის გამოცდილება რაც ძალიან მნიშვნელოვანი რესურსია ყველა კლინიკის ჩვენ ვამაყობთ ამით რომ ჩვენი ყველა ეგდანს შეუძლია დამოუკიდებლად ახალშობილთან მუშაობა და ჩვენთან მნიშვნელოვანი თემაა ხელების დამუშავება, ინფექციის არ გადატანა, ინდივიდუალური მოვლის საშუალება, ყველა ახალშობილს თავისი ინდივიდუალური საწოლის გარდა აქვს ინდივიდუალური მეთვალყურეობის საშუალებები, რაც მინიმუმამდე დაკავს კიბად. რაც შეეხება სამშობიაროში, იქ ვცდილობთ რომ კონტაქტი არც ერთ ეტაპზე არ დაერღვეს მშობელთან. ეს პირველ ხარისხოვანი. რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად ვწევთ ჩვენ სარეკლამო კვეთაშიც იყო ჩვენ ეს საკეისრო კვეთის ოპერაცია, იქაც აბსოლუტურად სტერილური გარემოა, სტერილურად ხდება შეხებაც ყველანაირად ჩვენი ჩაცმა დამოუკიდებლად პალატაში და არა მხოლოდ რეანიმაციულ განყოფილებაში. და ტრანსპორტირება აუცილებლად ხდება სატრანსპორტო კუვეზით, პირველი კონტაქტი იშვიათი გამონაკლისის გარდა როცა მამას არ შეუძლია ან უარს გვეუბნება გარკვეული მიზეზების გამო ადგილს არ იმყოფება, რა თქმა უნდა ხდება მამასთან, ვათბობთ, ველოდებით სანამ დედა ჩამოვა და როგორც კი დედა გამოჩნდება გვერდით, შემდგომ მუდმივ პრაქტიკულად კონტაქტი აქვს დედასთან. აუცილებლად ძუძუთი კვება, აუცილებლად ბუნებრივი კვება და ფაქტიურად გაწერამდე დედის გვერდზე ერთ ახალშობილი და მინიმალური ინვაზია, მინიმალური ჩარევა პრაქტიკულად ჩარევა დაყვანილია მინიმალურ დროზე და დროზე გაწერა. ეს რაც შეეხება ბაქტერიულ ინფექციებს, თუმცა საკმაოდ ხშირია ვირუსული ინფექციებიც, იგივე წითელა, წითურა, რაზე არის დამოკიდებული მისი განვითარება და თქვათ როგორ პრევენციას როგორ ახდენთ, რომ დაიცვათ ახალშობილები აი ამ გაჩნია ეს ვირუსები, გაჩნია გესტაციის რომელ ვადაზე არის განვითარებული, ქალთან რომ ბავშვთანაც გამოიწვიოს პრობლემა. მაინც საკმაოდ შესაძლოა რომ ბავშვთან არ გადავიდეს, გაჩნია გესტაციის რა ვადაზე მაგრამ რეანიმაციულ მკურნალობას ექვემდებარება ამ შემთხვევაში ახალშობილი. თუ ანტივირუსული პრეპარატით მკურნალობა, იმ შემთხვევაში თუ კი ანტივირუსული
სერიოზული თვითონ ამ ვირუსის ტიტრი მაღალი ახალშობილის სისხლით, რა თქმა უნდა, ჩართვა ხდება და საკმაოდ ეფექტური. გადაცემის მიღმა ჩვენ როდესაც საუბრობთ გეგმავთ გადაცემას ვახსენეთ სეფსისი საკმაოდ განვითარებულია, გავრცელებულია პატარებში უფრო სწორად. რა უწყობს, რა მაპროვოცირებელი რა ხდება ამ შემთხვევაში სეფსისის ამდენ საშიშია იგი. ბუნებრივია საშიშია, მაგრამ სეფსისი საშიშია ზოგადად, სეფსისი არ არსებობს მსუბუქი, სეფსისი ყოველთვის მძიმეა, განსაკუთრებულ მძიმე გართულება სეპტიური შოკი. ეს ის სიტუაცია, როცა პოლიორგანული, ანუ მრავალი ორგანოს ჩართვით ხდება დაზიანება და უკვე საკმაოდ დიდი მოცულობით ჭირდება დახმარება. ეს ეხება ვენტილაციურ დახმარებას, თუ მოცირკულე სიცხის მოცულობის შენარჩუნებას, წნევის შენარჩუნებას, ინფექციურ აგენტთან ბრძოლას და საკმაოდ ფართო სპექტრის მედიკამენტები ჭირდება, თუმცა პრევენციული ღონისძიებები, რომელიც ტარდება, მაინც შეძლების და გვარად შემცირებულია ინფექციური გართულებები. ეს არის როგორც ჩვენ ჰოსპიტალში, ისე ზოგადი სტატისტიკა ნეონატოლოგიის შემცირებისკენ მიდის, გაცილებით უფრო მეტი იყო გარკვეული პერიოდის წინ. საჭმლის მომნელებელი სისტემა. აი, ეგეც ერთ-ერთი რთული პრობლემაა, რომელსაც ნეონატოლოგები აწყდებით ახალშობილებთან. რატომ დგება ეს პრობლემა? ეს არის მხოლოდ ახალშობილების პრობლემა, რომელიც თქვათ არაბუნებრივ ხელოვნურ საკვებზე არიან, თუ ეს პრობლემები ექმნებათ მეძუძურ დედებთანაც ახალშობილებს? იცით, ეგ პრობლემა იქმნება ყველა ახალშობილთან. ახალშობილები, რომლებიც არიან ავად, აქვთ სუნთქვითი პრობლემები, ან კარდიოლოგიური პრობლემები, სისხლის მეოქცევის პრობლემები, ან თუნდაც ნევროლოგიური, ეგ კვების დაწყება, ან წონაში ჩამორჩენა, კვების დაწყება ყოველთვის სიფრთხილით ხდება და ინდივიდუალური მიდგომით ყველა ახალშობილთან. რაც შეეხება ფიზიოლოგიურ ახალშობილებს, ანუ ახალშობილებს, რომლებიც არ არიან ავად და დედაც ჯანმრთელია, ჩვენ ვცდილობთ, რომ აუცილებლად ეს ბავშვები იყვნენ ბუნებრივ კვებაზე. მაქსიმალურად უწყობთ ხელს, რომ დედა იყოს კომფორტულ მდგომარეობაში, შესაბამისად მან შეძლოს როგორც პირველი კვება, ისე შემდგომი კვების გაგრძელება. ხსენი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ახალშობილის ჯანმრთელობის ჩამოყალიბებაში, ამიტომ პირველი კვებაში აუცილებლად ეგთან ეხმარება. მართალია გარკვეული დისკომფორტი ყოველთვის აქვს დედას, იმიტომ რომ მით უმეტეს თუ ეს პირველი მშობი არია, პირველი ბავშვია მისთვის არ იცის, არის გარკვეულწილად შეიძლება მოუმზადებელიც ამისთვის და მაინც ფიქრობს, რომ ადვილია, თუმცა კაცობრიობას ბუნებრივი კვების შემცვლელი არც მოუფიქრებია, ვერც მოიფიქრა და ალბათ ვერც მოიფიქრებს ვერასოდეს. დედის როლი შეუდარებელია და ბუნებრივი კვების როლი ამ თემაში შეუდარებელი. მას ალტერნატივა არ აქვს. ბუნებრივი ამას ძალიან ხმამაღლა თითქმის ყველა ნეონატოლოგი საუბრობს და რა თქმა უნდა, არანაირად არ შეიძლება, მაქსიმალურად უნდა შეუწყოთ ხელი. ამიტომ ჩვენც ვცდილობთ ამას, რომ დედებს ხშირად ველაპარაკოთ, ბევრი ველაპარაკოთ, აუცნათ. თან ჩვენი მიანები ესეა, ჩვენ ხო ერთი გუნდი ვართ და საერთო საქმეს ვაკეთებთ ხო და მაქსიმალურად გვთავენ ორსულობის ბოლოვადაზე უკვე იმ სიტუაციებში, რაც ქალთან არის, ჩვენ უკვე იქედან ველაპარაკებით, უხსნით, განუმარტავთ რა, როგორ, რანაირად შეიძლება მოხდეს და ქალბატონი, რომელიც უკვე განათლებული ამ საკითხში, ყველა გაგებით და შეგნებით უდგება იმ დისკომფორტს, რომელიც შეიძლება 1-2 დღე კონდეს მაქსიმუმ, მეტი არა. ის პრობლემები, რომელიც უკვე სერიოზულია და კვებით დარღვევასთან დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ეს უკვე დამატებით კვლევას საჭიროებს, დამატებით დიაგნოსტიკას საჭიროებს. აქ შეიძლება სხვადასხვა საკითხები იყოს, როგორც გარკვეული კვების მიუღებლობა, არის შემთხვევები, როცა დედის ძეს ვერ ღებულობს, საერთო ცხოველურ ცხიმს ვერ ღებულობს. ესეთიც არის ნაწლავური პრობლემები, გაუვალობა და ასე შემდეგ, რომელიც შეიძლება კვების დარღვევის მიზეზი გახდეს. ყველასთან ინდივიდუალურად წდება ეს საკითხი. რა თქმა უნდა, ზრდის შეფერხებით ეს ზრდა არ არის მხოლოდ ალბათ მუცლადყოფნის პერიოდში, ვთქვათ, ნაყოფის პრობლემა, ეს შეიძლება შემდგომ დაბადების შემდგომაც განვითარდეს ეს პრობლემები.
რა შემთხვევაში ფერხდება? ეს არის ანომალიების ბრალი თუ რაღაცა თქვა შეიძლება სხვადასხვა ინფექციებმა, სხვადასხვა ვირუსებმა გამოიწვიოს ეს ზრდის შეფერხება, რომ და რამდენად ხშირია მსგავსი ფაქტები, რომ მუცლადყოფნის პერიოდში არ არის შესამჩნევი ის, რომ ამას დაბადების შემდგომ ექნება მსგავსი პრობლემა. დაგანთარების შეფერხება საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემაა, რო გითხრათ ძალიან ხშირია, ნამდვილად არა, თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი. საუბრობდით და დიახ, აი ეს. თუმცა ეს კვება არის ის, რასაც პლაცენტა კვებავს ნაყოფს. აქ ჩვენ ნამდვილად ვერ ჩავერევით, ერევა შეძლების დაგვარად სამიანო ნაწილი და შეძლების დაგვარად თუ ახალშობილის ნაყოფის განვითარება არ ჩამორჩება ძალიან თავისასაკს, ისაც არსებობს შეფასების სქემები, თუ ამ სქემის მიხედვით ძალიან არ ჩამორჩება, მაშინ რა თქმა უნდა ორსულობა გრძელდება. როცა უკვე ნაყოფი ვეღარ იზრდება, შემდგომ დგება საკითხი ორსულობის შეწყვეტის შესახებ. ნებისმიერ ამ პრობლემაში ასევე ვერევით ჩვენ და უხსნით მშობელს, რომ ის მომზადებული შეხვდეს რა საკითხები შეიძლება წამოიჭრას და შემდგომ ასეთი ახალშობილის დაბადების შემთხვევაში ეს ახალშობილი აუცილებლად ინტენსიური მეთვალყურეობის ქვეშ ხდება. შეიძლება ეს არ იყოს მხოლოდ ინტენსიური მეთვალყურეობა, არამედ ინტენსიური ჩარევაც დაჭირდეს, ეგრეთ წოდებული არანაწლავური პარენტერალური კვება. ან ეს შეიძლება იყოს მთლიანი, ან ნაწილობრივი. გაჩნიას დაგანთარების შეფერხების ხარისხი, რა თქმა უნდა, იმის დამიხედვით რა დონისაა ეს ყველაფერი. არის ქართულებები, ბავშვები იბადებიან ცერებრალური დამბლით, რაღაცა სხვადასხვა ანომალიებით, ამიტომ ხშირია ეს პრაქტიკაში და ჩვენს რეგიონში მსგავსი შემთხვევები, იგივე თუნდაც თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე. ანომალიები იშვიათია, თანაყოლი ანომალიები საკმაოდ დიდი ჯგუფია, თუმცა საკმაოდ იშვიათია, ძალიან კარგი ესეთი რაღაცები მაინც ნაკლებად ხდება, დიაგნოსტირება ხდება ადრეულ ეტაპზე და ისეთი, რომელიც არის სიცოცხლეს ან შეუთავსებელი, იქ უკვე სამიანო ნაწილი ღებულობს გადაწყვეტილებას, რაც შეეხება ცერებრალურ დამბლებს ძირითადად მშობიარობისას არსებული ასფიქსიითაა განპირობებული, თუმცა იმის გამო, რომ ადეკვატურად და აქტიურად ერევიან, მიანებიან საკითხში, ასფიქსიების წილიც ძალიან შემცირებულია და ეს მაინც იშვიათი და ერთეული გამონაკლისია. ქირურგიული ჩარევა რამდენად ხშირად გიწევთ და ყოფილა თქვენი ჰოსპიტალი არის ახალბედა, მაგრამ ძალიან ბევრი ახალშობილი დაიბადა. ჩემთვისაც მოულოდნელი იყო ამდენი პაციენტი ერთბაშად მენახა ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალში, მაგრამ გქონიათ თუ არა შემთხვევა, რომ თქვენ დაგჭირდათ ქირურგიული ჩარევა და რამდენად წარმატებული იყო ისინი? ჩვენ ადგილზე ახალშობილთა ქირურგია როგორც ასეთი ამ სერვისს ვერ ვახორციელებთ, იმიტომ რომ ამას მაინც ჭირდება სპეციალიზირებული ბავშვთა კლინიკა, ანუ სრული პედიატრიული კლინიკა. აქ მხოლოდ არ დგას საკითხი ოპერაციის გაკეთება არ გაკეთების შესახებ, იქ სრული სერვისი უნდა იყოს. რახან ჩვენ არ გვაქვს ეს მიმართულება, დიაგნოსტირების შემთხვევაში ესეთი ახალშობილი გადაყავს. იყო რამდენიმე შემთხვევა უკვე ამ 3 თვის განმავლობაში, როცა დიაგნოსტირდა ადგილზე, ბოლომდე მივიყვანეთ დიაგნოსტიკა და შესაბამისად უკვე დადგენილი დიაგნოზით გადავიყვანეთ სპეციალიზირებული მიმართულების დაწესებულებაში. ჩატარდა ოპერაცია, პრინციპში დროულად და ადეკვატურად. იმიტომ რომ ეს თემა მთლიანად ქვეყანაში ესია გადაწყვეტილი, არის სპეციალიზირებული პედიატრიული კლინიკები, რომელიც ესეთ ვიწრო სპეციალიზირებულ მიმართულებებზე არიან პასუხისმგებელი. ჩვენ უფრო სხვა მიმართულება გვაქვს ძირითადში, მაინც ეს არის ორსულები, რომლებიც პათოლოგია, გარკვეულ პათოლოგიური დაავადებით არიან, ორსულობის დროს დაავადებული, ამას ჩვენი სამიანო სამსახური პატრონობს და შემდგომ ამ ქალბატონებისგან მიღებული ახალშობილები, რომელიც აუცილებელი არა ნამდვილად რავად იყოს სავსებით და ჯანმრთელადაც შეიძლება მოივლინოს ქვეყნიერებას. უბრალოდ სპეციფიკა და
უპირატესობა ჩვენ შემთხვევაში ის არის, რომ ჩვენ არ გვჭირდება ამ ახალშობილის არსად ტრანსპორტირება, არსად გადაყვანა, რომელიც გარკვეულ სირთულეებს ქმნის თავისთავად და შეგვიძლია ადგილზე ადეკვატური ჩარევის განხორციელება სრული მოცულობით, თუ რა თქმა უნდა ეს არ იქნება ვიწრო სპეციალიზირებული სიტუაცია. ბუნებრივია, სხვა ყველა შემთხვევაში და ნეონატოლოგიაშიც ასე არის, მხოლოდ ახალშობილის თქვათ რამდენიმე დღის საავადმყოფოში გაჩერების შემდგომ და გაწერით დედასთან ერთად არ სრულდება ამ ახალშობილის თქვათ სამედიცინო მომსახურება, რამდენად მნიშვნელოვანია პერიოდული მონიტორინგი, რა ინტერვალით უნდა მოიყვანოს დედამ, მამამ, მშობლებმა ახალშობილი და აჩვენონ საკუთარ პედიატრს, ნეონატოლოგს. ჩვენ თავაზობთ ჯერტი გაწერისას ყველა დედას ვასწავლით იმ თავისებურებებს, რაც ახალშობილის მოვლას, კვებას, გარკვეულ პროცედურებს ახლავს თან, გარკვეულ პათოლოგიის შემთხვევაში, როგორ რანაირად ან რაღაც პათოლოგიის არა, უფრო რაღაც სიმპტომურად გამოვლენილი სიტუაციების შემთხვევაში როგორ და რანაირად მოიქცეს. რა თქმა უნდა, ჩვენ 24 საათიანი ღია კონტაქტზე ვართ თანახმა და ასე ვთქვათ, მოტივირებული და მათ შეუძლიათ ნებისმიერ დროს დამირეკოს, ხო, ამას მაღალია ჰოსპიტალის კედლებს მიღმაც. და ამასთან ყველა გაწერილ ახალშობილს თავაზობთ, მშობელს უბრალოდ თავაზობთ უფასო ვიზიტს, რომელიც შეუძლია განახორციელოს 2 კვირის განმავლობაში. ბატონო, იწურება დრო, სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ და ძალიან მოკლედ შეაჯამეთ, თუ შეიძლება რო გითხრათ, რით არის გამორჩეული და განსხვავებული სერვისი, რაში მდგომარეობს, რის გამოც პაციენტებმა, ორსულმა ქალბატონებმა, ახალშობილის მშობლებმა უნდა მოგმართოთ ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალს. ძალიან მოკლედ ოღონდ უნდა დავასრულოთ. გამორჩეული არის ის, რომ ჩვენ მენეჯმენტმა შექმნა მაქსიმალური პირობა ორსული ქალისთვის, რომელს არ კონდეს არანაირი პრობლემა და დისკომფორტი, ნებისმიერი გართულების განვითარების შემთხვევაში და ეს ნებისმიერი სრულიად ფიზიოლოგიურად მიმდინარე ორსულობის დროსაც შეიძლება მოხდეს, გვაქვს სრული სერვისი, როგორც ქალბატონებთან მიმართებაში, ისე თავის ახალშობილთან მიმართებაში. არ განიცდის ჩვენი ქალბატონი არანაირ დისკომფორტს, ის ჩვეულებრივ საოჯახო სიტუაციაში გრძნობს თავს, ნებისმიერი პრეტენზია და სურვილი შეუძლია დააფიქსიროს ჩვენ დირექციასთან ამას მაშინვე გადაუწყვეტენ და ასევე ოჯახის წევრები, თავის მეუღლე ნებისმიერ ეტაპზე ჩართულია, არსად ინფორმაცია არ არის დამალული და დაფარული. საკეისრო კვეთასაც თქვენ ნახეთ, შეუძლია მშობელს ავსებით დაესწროს და ნახოს ის რაც არის. რა თქმა უნდა, ყველასთვის გახსნილი ვარ და პირიქით მოგწონს, რომ თუ ვინმე შენიშვნას გვაძლევს, იმიტომ რომ ეს კარგია იმისთვის, რომ სერვისი გაუმჯობესდეს. დახვეწოთ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირიქით მადლობ თქვენ. 13 მაისის მედიცინის საათი დასრულდა დღევანდელი ეთერი გინეკოლოგიასა და ნეონატოლოგიას დაეთმო. გადაცემის სტუმრები იყვნენ ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის ნეონატოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი გოჩა მახარაძე და ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის სამედიცინო დირექტორის მოადგილე პროფესორი თემურ გაბაიძე. სტუმრებთან ერთად პირდაპირ ეთერში თქვენთვის მე თამარ კიკნაძე ვმუშაობდი. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.